საერთაშორისო ბაზარზე ხორბლის ფასმა 2018 წლის ივლისის შემდგომ მაქსიმალურ მაჩვენებელს მიაღწია. ამჟამად ერთი ტონა ხორბალი 27.2 დოლარი ღირს. წლიურ ჭრილში ფასების მატება 9.7%-ია, როგორ აისახება ეს ტრენდი საქართველოზე, რომელიც ძირითადად იმპორტირებულ ხორბალზეა დამოკიდებული. თემაზე ჩვენი ჟურნალისტი ელენე გოგბერაშვილი მუშაობს და მისგან გავიგებთ მეტ ინფორმაციას. ელენე, საღამომშვიდობის. ბექა, ბოლო თვენახევრის განმავლობაში ერთ ტონა ხორბალზე ფასი დაახლოებით 55 დოლარით გაიზარდა. როგორც მეხორბლეთა ასოციაციაში აცხადებენ, ამ პერიოდში ერთ ტონა ხორბალზე ფასი 200 დოლარიდან 250 დოლარის ფარგლებში დაკორექტირდა. ხორბალზე ფასი ზრდის ფონზე ასევე გაიზარდა ფქვილის ღირებულებაც. როგორც მეხორბლეთა ასოციაციის ხელმძღვანელმა ლევან სილაგავამ დღეს განგვიცხადა, ფასი დაახლოებით 2 ლარით აჭარბებს თვენახევრის წინ არსებულ ფასებს. თუმცა არის მოლოდინი, რომ ნოემბერში საერთაშორისო ბაზარზე არსებული ტრენდიდან გათვალისწინებით ფქვილზე გაცილებით მეტად მოხდეს ფასების კორექტირება. სწორედ ხორბალზე არსებული ფასი და ფქვილის ფასი იყო ერთ-ერთი განხილვის თემა გასულ კვირას ბიზნესსა და პრემიერ შორის შეხვედრაზე. როგორც ირკვევა, იმ შემთხვევაში თუ ფასები კრიტიკულ ნიშნულს მიაღწევს, მთავრობა სუბსიდირების მექანიზმის ამოქმედებას განიხილავს. პრემიერთან ჰქონდა შეხვედრა შაბათს ბიზნეს ასოციაციებთან ერთად. პრემიერთან მე ჰქონდა პირადად საუბარი ამასთან დაკავშირებით. ანუ მთავრობა მზადა იმ შემთხვევაში, თუ ფასი მივიდა იმ კრიტიკულ ზღვრამდე, რომ შეიძლება ეს უკვე აისახოს უკვე შემდგომ პროდუქტში, როგორიც არის პური, მთავრობა მიიღოს იმ გადაწყვეტილებას, რომელიც არის სუბსიდირება ხორბლის ფასებზე. თუ ტენდენცია გაგრძელდა გარკვეულად ორი კვირის განმავლობაში, ეს ნიშნავს, რომ ფასი ფაქტიურად ამაზე დაფიქსირდა. თუ ეს ასე გაგრძელდა, ნუ მაშინ ეს ნიშნავს, რომ 250 არის კრიტიკული ფასი და მაშინ ჩვენს და მთავრობამაც უნდა იმოქმედეს მექანიზმები. ხორბალზე და ფქვილზე არსებული ფასი არ არის დღეს ერთადერთი გამოწვევა. ოფიციალურმა რუსეთმა უკვე დაანონსა, რომ 2021 წლის 1 იანვრიდან ისინი გეგმავენ ხორბლის ექსპორტზე კვოტები დააწესონ. მიუხედავად ამ განაცხადისა, ქართველი იმპორტიორების ნაწილი თვლის, რომ საქართველოში ხორბლის მარაგების დეფიციტი არ შეიქმნება და საქართველოს აქვს რესურსი ხორბალი სხვა ალტერნატიული ბაზრებიდან შემოიტანოს, თუმცა ამასაც თავისი ფასი ექნება. იდე ერთი უარყოფითი ფაქტორი მოდის, ეს უკვე იქნება იანვრის თვეში, როდესაც რუსეთი ბათ 6 თვით კოტირებას შემოიღებს, ნო იმისთვისაც უნდა მოემზადოთ. დეფიციტი არ შეიქმნება არცერთ შემთხვევაში, მეტყვი, თუნდაც რომ რუსეთმა აკრძალოს და უშუალოდ არა აქვს ამის მიზეზი, ოღონდ აკრძალოს და კოტირება გააკეთოს ხორბლის რაოდენობებზე, შესაძლებელი იქნება, რომ იგივე რაოდენობების შეწყვეტა მოხდეს სხვა ქვეყნებში საერთაშორისო ბაზარზე არსებული ჩვეულებრივი ფასით. ანუ რაც შეეხება ჩვენთვის, რას გამოიწვევს ეს? გამოიწვევს უბრალოდ ტრანსპორტირების ფასთაშორის სხვაობით ცოტა მეტად ხორბლის ფასის გაზრდას. თუ ხორბალზე ასევე ფქვილზე ფასების ზრდა კვლავ გაგრძელდება, რასაც პროგნოზირებენ ასევე სპეციალისტები, არ არის გამორიცხული, რომ ერთ-ერთი ყველაზე მოხმარებადი პროდუქტი პურიც გაძვირდეს. უშუალოდ რას ამბობენ ქართველი მეპურეები, პურფუნთუშეულის მწარმოებლები? მათ ხმას უკვე მაყურებელი საღამოს შემაჯამებელ საქმის კურსში შეიტყობს. მადლობა, ელენე გოგბერაშვილი.